თუ არ გინდა სახლში მარტო იყო. ვინ მოდის? კილოდება სტუმრად იყო. კინო, ნახე, ეს რა მიცურავს? შენი ფაჩუჩი არ არის? კი, პიკა, ჩემია. ოღონდ ელფების ფეხსაცმელს არა ფაჩუჩი, არამედ პულენები ჰქვია. პულენები. არ გითქვავს, რომ დაკარგე, მით უმეტეს წყალში რომ ჩაგივარდა. ახლა რა, ფეხში შველმა უნდა იარო? ლაპლანდიაში ამ სიცივეში? ჯერ ეს ერთი მე ბევრი პულენები მაქვს. მეორე ის არის, რომ სულაც არ დამიქარგავს. უბრალოდ ასეთი ტრადიცია გვაქვს ზღაპრულ ელფებს. ჩვენ პულენებში ტკბილეულს ვალაგებთ და წყალს ვატანთ, რომ ვინმე ისეთი გავახაროთ, ვინც ამას სულაც არ ელოდება. ამით სახალწლო დღესასწაულებს ვემშვიდობებით. ეხ, რა ცუდია, რომ მომდევნო ახალ წლამდე შენ ვეღარ ჩამოხვალ ჩემთან. ნეტავი სულ ახალი წელი იყოს. ნაძვის ხის აღებაც არ მინდა. ნანა-დეიდას ვთხოვე, რომ კიდევ ცოტა ხანს დამიტოვოს და არ დაშალოს. დინო, შენ იცი ახალ წელს ნაძვის ხეს რატომ რთავენ? რა თქმა უნდა, ვიცი პიკო, ახალი წლის შესახებ მე ყველაფერი ვიცი. ამას ხომ ელფების სქოლაში გვასწავლიან. ნაძვის ხე ითვლება მარადიულობის, ბარაქის, მარად ახალგაზრდობის სიმბოლოდ, რომელიც ასევე ბოროტ ძალებისგან იცავს ოჯახს. ალბათ იცი, რომ ჩვენთან, უმეტესად დასავლეთ საქართველოში, ტრადიციულად ოჯახებში საახალწლოდ ხილით და ტკბილეულით ირთვებოდა ჩიჩილაკი. კარგია, რომ ახლა ეს ტრადიცია მთელ საქართველოს მოედო და ყველა ოჯახში ნაძვის ხის გვერდით აუცილებლად ჩიჩილაკიც არის. თუმცა იცი რა გამიგია, რომ ზოგიერთ ქვეყანაში არაა მიღებული საახალწლო ნაძვის ხის მორთვა. კი, პიკო, ასეა. ასევე როგორც ყველგან არ არის ახალი წელი 1 იანვარს. ეს როგორ? ამაზე უკეთ ჩემი ბიძაშვილი ელფი ელზა მოგვიყვება. ახლავე დავრეკავ, მოეცადე? ელზა, გამარჯობა. გამარჯობა ტინო, გამარჯობა პიკო. ტინო, შენ უკან ლაპლანდიაში დაბრუნებას აღარ აპირებ? დღეს ვბრუნდები, ელზა. ელზა, პიკოს ალბათ მის მეგობრებსაც აინტერესებთ ის ქვეყნები, სადაც არაა საახალწლო ნაძვის ხის მორთვა მიღებული. და ისიც მომიყევი, ნაძვის ხის ნაცვლად რითი ალამაზებენ საახალწლოდ სახლს? ო, ეს ძალიან საინტერესოა. აი მაგალითად ჩინეთში, სადაც ახალ წელს როგორც 1 იანვარს, ასევე ტრადიციულად თებერვალში ხვდებიან სახლები, ქუჩები ივსება წითელი ფერის ფარნებით, ლენტებით, სადაც აწერია კეთილი სურვილები და ყველა სახლის შესასვლელთან აუცილებლად წყვილი წითელი ლენტი უნდა იყოს თავისი იეროგლიფებით. აი ბრაზილიაში პირდაპირ ქუჩაში რთავენ ხეებს და პალმებს ფერადი ლენტებით, ქაღალდის ლამაზი ფიგურებით. ასევე იქცევიან მექსიკაში, ოღონდ ამჯერად პალმას რთავენ პირდაპირ სახლში და მის ქვეშ. ალაგებენ საჩუქრებს. აი ავსტრალიაში ახალი წელი მოდის ზაფხულში, ხომ იცით, რომ ჩვენი დედამიწის სამხრეთ ნაწილში იანვარი ზაფხულის თვეა. ამ დროს სახლებში შეაქვთ მცენარე, რომლის სახელწოდებაა მეტროსიდეროსი. ის ზუსტად იმ დროს ისე ლამაზად ღვავის, რომ სულაც არ საჭიროებს დიდად მორთვას. სამაგიეროდ მის ქვეშ უხვად ჩნდება საჩუქრები. ჰავაიზე ნაძვის ხის ნაცვლად არის წიწვოვანი ხე არაუკარია. მას რთავენ ფერადი წინდებით, რომელშიც სანტამ აუცილებლად საჩუქრები უნდა ჩაალაგოს. აფრიკაში საახალწლოდ რთავენ ბაობაბებს, რომელზეც დაინახავთ საახალწლო სათამაშოებს, ფერად ნაჭრებს, ლენტებს და თივას. ნახეთ, ეს ვიეტნამია. აქ ბავშვები ფოთლებით და ტოტებით ალამაზებენ საახალწლოდ ბამბუკს. თუმცა მე რომ მკითხო, ლამაზ მწვანე ფუმფულა ნაძვის ხეს არაფერი სჯობს. მართალი ხარ ელზა. არ გემშვიდობები, მალე მანდ გავჩნდები. გელოდები ტინო, პიკო, ნახვამდის. ნახვამდის ელზა. დინო, როგორ არ მინდა რომ წახვიდე? შენ ხომ იცი, ახლა გვეწყება ყველაზე დიდი სამუშაო ლაპლანდიაში. ახალი წერილები, დახარისხება და ასე შემდეგ. პიკო, შენი ნაძვის ხე ძალიან ლამაზია. მე სურათიც კი გადავუღე სანტას რომ ვაჩვენო. კი, მეც ძალიან მომწონს. შეხედე, ჩემი გამოსახულების სათამაშოც კი მაქვს. ჩემ მეგობრებსაც ლამაზი ნაძვის ხე მოურთავთ. მართლა? მოდი ვნახოთ შემდეგი დაგემშვიდობები. ვნახოთ. გამარჯობა პიკო. მე ეს ნამსასროლი სათამაშო თავად დავამზადე. გამოვიყენე თიხა, აკრილის საღებავი, ცვირი და მსხვილი ბზინი. ჩვენ ნაძვის ხე უკვე მოვრთეთ და ამ ახალი ნაძვის ხის სათამაშოთით გავაფორმებთ ჩვენს ლამაზ ნაძვს. პიკო, გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. მე დაიქმნის ჩვენი საათი და სულ მერე იწყება მშობლის ზღაპარი. დედა გუშული. გილოცავ პიკო ახალ წელს. დინოც დაბრუნდა სახლში. მე და ნანა დეიდამ ეს ლამაზი ნაძვის ხე მომავალ ახალ წლამდე უნდა შევინახოთ. დროებით გემშვიდობებით. როგორც ყოველთვის, ველი თქვენს გამოხმაურებას ნახატებს და ვიდეოებს. ხომ იცით სად უნდა გამოგზავნოთ? კი, Facebook გვერდზე სტუმრად პიკოსთან. აბა, დროებით!